მოგესალმებით ზვირფასო ტელემაყურებლებო, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ფიქრის აგორა. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება ზაზა ხუციშვილი, ყველა ვიცით, ჩვენი მუსიკოსი, თქვენი მუსიკი, თქვენი მოქალაქეობრივი პოზიცია, თქვენ ყოველთვის თავისუფლებას ემსახურებით პიროვნულს და საერთოდ ჩემი თაობის ხალხს გვახსოვს ძალიან კარგად 60-იანი წლები, 70-იანი წლები. ჩვენ იქ არ მოვდივართ, რომ ეს მუსიკა თვითონ აი თავისუფლების მოძრაობა, რაც იყო ჰიპების მოძრაობა, მოყვა, ეს იყო ხმა ამაღლებული უმეტესობა მათგანი იყვნენ პროტესტანტები. ყოველთვის თავისუფლებისთვის ღეროდნენ, ყოველთვის აქილიკებდნენ და უარყოფდნენ რეჟიმებს, სისტემებს, ამის წინააღმდეგ იყვნენ და ყოველთვის ხმა მაღალი ხმა ისმოდა იმ დასავლურ სამყაროში, რომლისგანაც ჩვენ ესე მივიდვით. რაღაცა ნაკლებობა მეჩვენება ჩვენში, სხვათა შორის საბჭოთა დროშიც ესე იყო, მაგალითად სხვაგან უფრო ხმამაღლა ისმოდეს, ვიდრე იატაქვეშეთა მოძრაობა, იატაქვეშეთა მუსიკა ჩვენთან და ეს პროტესტი. რა არის ეს თვისება ჩვენებური თუ რატოა ეს ნაკლებობა, რატო ესე ცოტა, რატო არ გამოხატავენ თავისთავად ახალგაზრდობა ამ ჟანრში, ხო? ეს ხო თავისუფლების სიტყვაა, როკი არის აბსოლუტური გამოძახილი შენებების და თავისუფლებისთვის. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ საშუალებისთვის, რომ კიდევ ერთხელ ჩვენს პანელს მივაწოდოთ ჩვენი აზრი, ჩვენი ნაფიქრი. რაც ეხება თვითონ აი ამ პრობლემას, საქმე იმაში გახლავთ, რომ ყველაფერი იწყება იქიდან, რას ეძებს ადამიანი იმ სფეროში, რომელშიც მოღვაწეობს. მე ასე ვთქვი, რა გამოწვევა აქვს მას. თუ კი ეს გამოწვევა არის უბრალოდ პოპულარობა, რაღაცა თანხების შოვნა ამ ბიზნესში, ყველაფერი ბიზნესია, პროდუქტი იქნება, ეს პროდუქტი იყიდება და ავტომატურად ერთვება შოუ ბიზნესში. მაშინ ამისათვის სხვა უფრო უკეთესი ფორმები და მუსიკალური მიმდინარეობები არსებობს, ვიდრე როკ მუსიკა. თუ კი ადამიანისთვის ეს არის მისი გამოწვევა და თავისი საკუთარი მესპონა ამ მუსიკალურ, ასე ვთქვათ, კოქტეილში, ხო? მაშინ ის ყოველთვის სხვა კუთხით უყურებს ამას და წინა პლანზე ის კი არა აქვს წამოწეული, რომ აი რამდენი ჩანაწერი გამეყიდება, რამდენჯერ მიმიწვევენ ტელევიზიაში და ამით შემდეგ რამდენ თანხას მოვიდა. თავარი საქმენის სიტყვა, თავარი გულწრფელობა. რამდენჯერ მოხდება? როკი ვერიდან სიყავდეს, როკი ვერიდან სიყავდეს. რამდენჯერ მოხდება სამთავრობო კონცერტი? ამიტომ თუ კი შენი საფიქრალი არის ის, რომ დაწერო განსხვავებული ტექსტი, ეს ტექსტი იყოს აქტუალური, იყოს დროსთან შესაბამისობაში და არა რაღაც ოცნებებზე, ცისარ somewhere over the rainbow. ეს დღეს ამეთი არც საუბრობ და არც არავინ აღარ მღერის, ხო? აი ბიტლზების შემოჭრა მუსიკაში, როგორც ტექსტის, ისე მუსიკის, რა იყო? დაიწყეს განსხვავებული ენით სიმღერა, რომლითაც მანამდე არავინ არ მღეროდა. იმ სალაპარაკო თემით, რომლითაც ადამიანები, უბრალო ადამიანები ერთმანეთს საუბრობდნენ. ეს მაშინვე გახდა ყველასთვის მისაღები. იგივე მუსიკაში და ტექსტში ყოველთვის ალბათ იგივე დათო რასაც აკეთებს, ხო? თავისთავად ეძებს და არა იმას, რომ ვიღაცის ფრაზა გამოიყენო, რაღაცა შეაკოწიწო და შენ გამოწვევა გაქვს, რომ მე რას წარმოადგენ ამ სფეროში, რომელიც ჩემთვის გამოწვევა არის. მუსიკაშიც აი დაწყებული თითოეული ინსტრუმენტი და რომელიც ჩვენ ჯგუფში უკრავს, ხო? მე ვცდილობ, რომ მე რაღაცნაირად ისე დაუკრა, რომ არა ვიღაცისგან როგორც გიტარას დაკრო დავიწყე ის ფრაზები, რაც ამოუკრიფე, ისინი კი არ უკრა. არამედ რაღაცა ჩემი ვიპო ამაში. და ეს რას მომიტანს ჩემთვის არ არის. იმ დროს ნორმალური ადამიანი და მხატვარი თუ არტისტი თუ მუსიკოსი წინას არ ფიქრობს, რას მოუტანს. რას მოუტანს. ეს არის მისი წრფელი განცდა, მას ეს საქმე უყვარს. ის ამისგან პირველ რიგში თვითონ იღებს სიამუნებას და თუ შენ არ მიიღეს სიამუნება, მაყურებელიც ვერ იღებს. ან დიდათ ასე. ხო, არის დეფიციტი. აი თქვენ ძალიან ცოტა ხართ, აი ესეთი ადამიანები, მე რასაც უყურებ ჩვენს გარშემო, ხო, ახალგაზრდობაში, ა? აი ეს მაინტერესებს, რატო არ არის გადამდები ეს ახალგაზრდობისთვის დღეს? რა არის კონფორმიზმა იმძორა? კარიერისტობა რა მოიტანა ეს? ეგ საკითხი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ აი 70-იანი წლებიდან, როდესაც საქართველოში რამოდენიმე ჯგუფი ჩამოყალიბდა, მათი როკ მუსიკასთან მიკუთვნების ძირითადი
საფუძველი იყო მუსიკალური არანჟირება და ფორმა მუსიკალური. Მაგრამ ტექსტი ხო ისინი როგორც წესი ან ქავერებს ღეროდან სხვა სიმღერებს ან თავის სიმღერებს რომელსაც ესეთი ტექსტი მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში შეიძლება ვწდები საინტერესო იქნება თუ კი არსებობს ესეთი ინფორმაცია დაიდება მაგრამ აი 70-იან წლებში ესეთი არ მახსოვს მე იმიტაცია იყო უფრო ხო აი 80-იანებში უფრო პერესტროიკასთან ერთად რამოდენიმე საინტერესო ჯგუფი წამოვიდა ერთ-ერთი მეც უკრავდი ასეთ ძველი ჭილაშვილების ჯგუფი იყო ტაქსი დადადადიანი შემდეგ ყოდა მოგვიანებით უკვე ლადო ბურდული ირაკლი ჩარდენი და ეს უფრო იფეთკა და მე ვთვლი რომ აი 90-იანები წლების მეორე ნახევარიც აი ძალიან ისეთი პროდუქტიული და საინტერესო იყო თუმცა უკვე გამოიკვეთა ის ტენდენცია რომ კიდევ ერთხელ თანხმდებით რომ მუსიკალური პროდუქტი არის ისეთივე პროდუქტი როგორიც ჩაი როგორიც ნუ ცოტა მეტი მაგრამ ბიზნესის თვალსაზრისით ამას უნდა შექმნა ამას უნდა კარგად შეფუთვა და გაიგო. ბიზნესის თვალსაზრისით გეთანხმები, კი. როდესაც ესეთი მწირი ბაზარია, როდესაც ქართულ ენაზე პროდუქტის გატანა საკმაოდ რთული არის, ხა რამოდენიმე კი მოახერხა ხოლმე ძალიან სასიხარულოა. ამიტომ რაღაცნაირად ჩაკეტილი ხარ შენ ბაზარში. ამაში განსაკუთრებით აი 2000-იანები რომ მოვიდა, ჩაიკეტა, ხო ეს ბაზარი. ამიტომ დგება ასეთი კითხვა, საიდანო წამოვიდეს ეს შემოსავლები? როდესაც ჩანაწერს დიდ ქვეყანაში მუსიკოსი აკეთებს ხო პოპულარულ ჩანაწერს ამას მინიმუმ 50 კონცერტი უნდა მოყვეს რა თქმა უნდა ეგ თავის სისტემაა მაგრამ ეს მოსპობილია ამიტომ რა ხდება რა ალტერნატივა ამის ხდება ან სახელისუფლო კონცერტი ან ვიღაცის მოცემული ფული უკვე იქ იმაზე რომ შენ იმის ანუ ჩაკეტილი სივრცე დანარჩენი კონტროლირებადი სივრცე რა თქმა უნდა მე ასე საუბრობ ეს რა თქმა უნდა საწუხარია მუსიკოსების განსაკუთრებით რომლებიც უკვე რაღაც აღიარებას აღწევენ და არა აქვს ეს სივრცე მაგრამ არის ანდერგრაუნდი როცა აბსოლუტურ ენთუზიაზმზე მე გულისხმობ აი ახალგაზრდებს როცა თქვენ იყავით 16 წლის თქვენთვის თავარი იყო შეგესრულებინა თქვენი გაგესოთ მაყურებელისთვის მოხდებოდა სარდაფში თუ მოხდებოდა ეს სადღაც гараჟში არა აქვს მნიშვნელობა ხო მაგრამ ის მუხტი მოქონდა ახალგაზრდობას უყვარდით ახალგაზრდობა მოდიოდა. ანუ მაყურებელი ქმნიდა თქვენ, თქვენ მსმენელი და თქვენ მსმენელს და ასე შემდეგ. ამას ლოგიკურად მოყვება მე იმპრესარიო, პროდიუსერი ასე შემდეგ დაინახავს. აი ეს ჯაჭვი აქ რაღაცნაირად, ხო? ეხლა მე მახსოვს, რა ვიცი, ირაკლისთან ერთად რაღაც რამდენიმე კონცერტი ერთად შევასრულე ძალიან ახლობელი იყო. ირაკლი მოიტანა ეს მუხტი თავისი ხმით, თავის ტექსტებით, თავის პოეზიით, თავის ბარდობით, აი ეს პროტესტანტული, ხო? მანამდეს ბევრი ჯგუფი იყო და აი ეხლა ვიძახე, აი არ ვიცი, შეიძლება მე არ ვიცი, მაგრამ აი ანდერგრაუნდი ცხოვრებას მე ვერ ხედავ თბილისში ეხლა. ჩემ თაობაში უფრო იყო, იცით? არ ვიცი ეს რა მოიტანა, მაგრამ წესით რაც მეტი არის ძალადობა, ეს რაც მეტია მუხტი, ის უნდა ძლიერდებოდეს ახალგაზრდობაში, რა. არ ვიცი, მეჩვენება თუ მაინც არის იმედი რაღაცა. არის ასე ნამდვილად. სხვისმაგვრად მიჭირს ამაზე საუბარი, მაგრამ პირადად ჩემთვის ყველაზე დიდი გამოწვევა იყო და სწორედ ახლა ჩავწერეთ ალბომი, რომელსაც ასევე დავაკვით Underground. 90-იანების ბოლო თითქოს აი რაღაც გამოცოცხლების ის იყო მუსიკალური არქი მაესტრო. ელემენტარულად ადამიანმა იცოდა რომ პროდუქციო შექმნის საწაიო. აი მე ვკითხულობ დღეს მოვიძიე სპონსორი, გადავიღე ვიდეო კლიპი და საწაიო ეს კლიპი. ვის ვაჩვენო? არც ერთი არქი ამ კლიპს არ დაატრიალებს. ერთი მაესტრო იყო, ისიც პოლიტიკური არქი გახდა. ანუ ისეთი ფორმატი, სადაც თვეში ერთხელ კი არ გავა, როგორც ადრე ხდებოდა. არამედ მუსიკალური არქი, სადაც პროდუქცია მიდის და თან პოპულარული. ხა შეიძლება არსებობს რამოდენიმე, მაგრამ თვითონ ბადე ისე აქვს დაწყობილი, რომ საზოგადოების ინტერესი არის წევს და აი მაესტროს მთელი მუღამი იმაში მდგომარეობდა, რომ ქართველი წამყვანები დასვეს. დაიწყეს დილიდან ტოროლა გადაცემა და აი რაღაცნაირად ისე აჭყვე. ხა შენ თუ გააკეთებ არხს და იგივეს აჩვენებ, რასაც MTV აჩვენებს და ამას არანაირად ცვანაერად არ შეფუთავ, ხო? მაშინ რაღა ამას უყურო გადავრთავ და უკეთეს ხარისხად იმას უყურებდი. აი ქართულმა წამყვანებმა რაღაც ათეულები იყო. ჯერ ესეთი აი საერთოდ კრიტიკოსი აღარ არსებობს. აი რაღაც კრიტიკული წერილი აი რაღაც იმაზე გამოვიდა ვიღაც ალბომი, ხო? აუცილებელი არ არის რაღაც ისეთი სიტყვებით რომ გააღიზიანო ავტორი, მაგრამ ჯანმრთელი კრიტიკა რომ დაუწერო, ეს ხო ადამიანს მეორე ალბომზე მუშაობის დროს დააფიქრებს, რომ აი რაღაცა ის იმ სიმღერას მე ამსგავსებს, ამ ტექსტში რაღაცა პრობლემაა. ყველგან პრობლემაა. აღარ არსებობს არანაირი შეფასება, არანაირი ათეული. კრიტერიუმები არ არსებობს. აი საერთოდ ეს სტრუქტურა აღარ არსებობს, შოუ ბიზნესის სტრუქტურა მოსპარია, სახელმწიფოს აქვს სადავეები.
და ვისაც უნდა როგორც სახელმწიფოს არა და დავუნთ ხელისუფლებას. ხელისუფლებას, ბოდიში. ხო, პიარს აკეთებენ იმის რაც იმა ნოლი ფასი. თვითონ ვისაც უნდა იმაზე გეუბნებიან, რომ ეს არის მსოფლიო დონის მომღერალი, ეს არის ევროპული დონის მომღერალი, ეს არის საქართველოს იმისთვის მოხმარებისთვის და შენ არ არსებობ. აი ამდენ მაგდროს უნდა ანდერგრაუნდი, მაგდროს უნდა, მაგდროს. მე ვფიქრობ, იცი რა, ყველაფერი ესე რაღაცნაირი პრიმიტიული ის გაბატონებული კლიშეები არის ხოლმე რა. რომ აი ადამიანი თქვათ ძალიან ღირსეულია, მაგრამ ძალიან ურიგო ნახატებს ხატავს რა. აი ხო გაიგონიათ ეგეც რა. ან პირიქით ძალიან ცუდი ადამიანია, მაგრამ რა კარგად წერს ან რა. მე პირადად ეს არ წარმომიდგენია რა. ეს ყველაფერი არის ერთად ღირსება, შეგნება, ნიჭიერებაც, კეთილშობილებაც, შესრულებაც, ტექსტიც, მელოდიაც, განზრახვაც. ეს არის ერთი მთლიანობა. ეს ცალ-ცალკე და დამოუკიდებლად რომ დაანაწევრო, არც არის ნორმალური ეს. როდესაც ადამიანი მუსიკას წერს, ტექსტს ქმნის, ასრულებს მეგობრებთან ერთად განზრახვა აქვს და ის იცის რა უნდა და რას თავაზობს თავის მეს, არ ყველაფერი ერთად. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ხა როცა ვთქვათ არსებული ეს ჩვენი რეალობა, ეს ახარისხებს არა მარტო მუსიკოსებს, არამედ ყველა ფერს რა. წერალს, მოცეკვავეს თუ მხატვარს თუ არ დაყოფილი ყავს ვთქვათ ჩვენიანი და არა ჩვენიანი მტერი, ну ანუ ასე ვთქვათ რა. ხო, ну ეს ესეთი მიმდინარეობაა, ვთქვათ, ნატოში შესვლა დემოკრატიული ინსტიტუტების შექმნა კი არ სჭირდება, რასაც ნატო ითხოვს. არა, ნატოზე მიძღვნილი კონცერტი სჭირდება. ესე მეაჩნიათ. ხო, ეხლა იმ კონცერტში მიიღებს მონაწილეობა, ну რა ვიცი, თუ არსებობს ეგეთი მამებლური როკი, ვთქვათ, ლაქიური როკი. რა რა რაღაც ესეთი ხო? შოუც, საერთოდ რა ვიცი, თეატრის იქიდან მასხარები რო არსებობდნენ. ისინიც იმას ცდილობდნენ, რომ სიმართლე ეთქვათ. საერთოდ შოუ თუ არ აკრიტიკებს არსებულ ყოფას და არსებულ რეალობას და როკი თუ ეძღვნება ხოტბას და დიდებას და რეპერი თუ არის ლაქია, აი სულ თავდაყირად დგას ყველაფერი. თავდაყირად დგას, როცა ხელისუფლება, როცა გაბატონებული სახელისუფლებო ტენდენციები ვრცელდება უკვე მედიაზეც, იქ მიდის უკვე ძალიან ისეთი სერიოზული შეზღუდვა ხდება ნიჭიერების. თავისუფალი ადამიანის შეზღუდვა ხდება და ლაქიების პოპულარიზაცია, რაც შეიძლება უხარისხო ყოველთვის ლაქია მოგეხსენებათ ეხა ახალ საფრთხეს. თავი დაკარგული აქვს. თავი დაკარგული აქვს, სული აქვს დაკარგული, მიყიდული აქვს სული და ის არც ლექსი იქნება უსულოდ, არც ნახატი იქნება, არც მელოდია იქნება და არც ტექსტი სრულდება. სული გამოძრობელი სული სხეულიც აღარ არის იმ სულს რომ ამოძრო გვამია უკვე და ეს პატრიციული გვამები არის წახეზებული. სვათაშო დათოზე თქვა ერთ-ერთმა ადამიანმა რომ არიო იმ თავრობის დროსაც რა რაღაც კრიტიკულად გამოდიოდა იმის დროსაც იმის დროსაც და მე ვთქვი მე ამიტომ წე მაგაც პატევს რომაც აქ ჩაეხუტა და ისა ეგ არის ამისი მოვალეობა რომ აბა ეხა თბილად მოეწყო და წერო მე რაღაცა ის სადიდებელი და საქებარი ერთი რაღაცა მინდა გითხრა დათო რომ ერთ-ერთი შეხვედრა იყო ტელევიზიაში ნუ ჩაწერა და იქ გითხრა ერთ-ერთმა ორგანიზატორმა ვინც ხელისუფლების რაცო ჩვენო ხო დაგიძახებთო თქვენ და შენ რომ არ მოხვედიო იმ კონცერტებში და ამით უფრო დიდი შეურაცხყოფა მომაყენა. ამათ გონიათ რომ მე მინდა იმ კონცერტებში და ვერ ხვდები და ამიტომ გამოვთქვა პროტესტს. პოლიტიკოსობა ამ ხალხს ამ უთავის უმეცრებისა და გამო მეაჩნიათ რომ ეს არის პროფესია. და ძირითადად აქ შეკრებილები არიან ხალხი, ვინც პოლიტიკოსები დაირქვა სახელმწიფო შტოებს გულს ხო. უპროფესიო ხალხია შეკრებილი. პროფესია არ აქვს წინამდვილეში და ამ დროს ხო ადვილი ხდება რომ რაღაცა ხო უნდა დაირქვა და აი ვარ პოლიტიკოსი. მინდა ჯანდაცვის მინისტრი ვიქნები ვთქვა ერთი ეგივე ადამიანი. მინდა შინაგან საქმეთა მინისტრი, მინდა ციხეების მინისტრი ვიქნები. მინდა ფიზკულტურის მასწავლებელი ვიქნები. მინდა გემის კაპიტანი ვიქნები, იმიტომ რომ მე ხომ პოლიტიკოსი ვარ. აი ესე მეაჩნიათ, უპროფესიო ხალხი ხო არა ქრიტიკას გრაფიას მე ბევრ მათგანს ხო აი ხუთი ლარის პროდუქტი არ აქვს ცხოვრებას შექმნილი. მერხიდან პირდაპირ პოლიტიკოსი ხო.
განათლება ადამიანს ღირსებას მატებს. მონაც კი იწყებს იმის გააზრებას, რომ ის მონობისათვის დაბადებული არ არის. დენი დიდრო. ყოველდღე უნდა ეცადო მოისმინო თუნდაც ერთი კარგი სიმღერა. შეხედო ერთ კარგ სურათს. წაიკითხო ერთი ბრძნული აზრი მაინც. გოეთე. სადაც აზრი არ არის, იქ ენა რაც უნდა კარგი იყოს, სულ უქმია. აზრი და მხოლოდ აზრი აძლევს ენას ენის მნიშვნელობას. ილია ჭავჭავაძე. ჭეშმარიტების ენა მარტივია და ყველასთვის გასაგები. სიცრუისა კი მუდამ ბუნდოვანია. ჰოლბახი. თუ ცურვას არ ისწავლით, ვერ გაუხვალთ წყალთა ღმათა. დავით გურამიშვილი. არიან ადამიანები, რომელთაც ლათინურის ცოდნა არ უშველით, რომ ვირებად დარჩნენ. მიგელ დე სერვანტეს საავედრა. სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა, მერმე სულსა. რუსთავი. ბავშვობაში მახსოვს ერთი ნაწარმოები ჯანი როდარის ჯელსო მინო ცუთა ქვეყანაში. ეს ზღაპარის მახსოვდა მე ხა ამაზე და დავიჯექი და წავიკითხე თავიდან. და ძალიან მეცრო ერთი ქვეყანა რა მოკლე. სადაშორის ძალიან ბევრი ანალოგს ხო და ესე იქ რა ხდება რომ და მე რომ წავიკითხე არც ესე ბავშვებისთვის არის დაწერილი ეს ნაწარმოები. ადრე წამიკითხია მაშინ იმიტომ რომ მაშინ რაღაც სხვა რაღაცებზე ფიქრობდი. მეკობრე დაიყრობს ქვეყანას. და გახდება მეფე. და მე რო ეტყვიან რომ როგორ შეიძლება რომ მეკობრე რომ მეფე იყოს და ეს იტყვის რომ მოდიო მაშინ ყველაფერი შევცვალოთ და სახელები გადავუკეთოთ და ძალიან საინტერესო ნაწარმოებია და იქ როგორ არის აი მაღაზიაში ადამიანი თუ შედის ნამდვილ ფულს აძლევს ხო უხევენ და აგდება რა არის ნამდვილი ფულით მოხდიო და შემდეგ ამოიღებს ყალფულს და იმით აძლევს პროდუქტს რომ პურს ქვია აგური და რაღაც მოკლედ საშინელი ისა რა ქვია სიტუაცია და ამაზე გავაკეთე ესე ცრუთა ქვეყანა და ანალოგებიც არის პატარა გავლებული. ხო, აი ხა ბობ დილანი ხო დააჯილდოვეს არა? კი. ჩვენ ორდენით, ძალიან საპატე ორდენით, ხო? ხო. სახელმწიფოსთვის აი უც კაცეული თავისუფლებისთვის, უფლებებისთვის მებრძოლი. იმათ სახელმწიფოს სულიერებაზე, თავისუფლებაზეა დამყარებული. ამიტომ თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანი დააჯილდოვეს. იმას კი არ მიცემენ, რომ დიფერენდებს ვინც უმღერს. ობამა მაგარია რომ დაეწერა, ბობ დილანს ალბათ არ მიცემდნენ ამ ორდენს, არა? არ მიცემდნენ ამ ორდენს. და ერთი სიმღერა მაქვს შიშის ზარი კი და იქ არის ესეთი ტექსტი. თუ სიმართლეს ემსახურა შენი ხმა და კალამი, მაშინ შენზე ალალია ქედმოხრილი სალამი. თუ კი ანგარება არის შენი სულის მართველი, გახვრეტილი თეთრი წაღი შენისთანა ქართველი. ეს არის სწორედ მოკლე და კონკრეტული. ჟურნალისტებს ბჭყალებში მიუძღვენი ეს. ხანდახან ფიქრობ რა ვერ ვიცად, მაგრამ მაგასაც დრო უნდა იცი. არ არის ისტორიისთვის და მენტალობის შეცვლისთვის და რაღაცების გაგებისთვის 20 წელი არ არის ესეთი დრო რა, მაინც და მაინც დიდი ალბათ. დაფიქრებ. მეგონი მოდის, მართალი ხარ, ეს სიმწიფე მოდის, მოდის იმის შეგნება რა არის სახელმწიფო და იმის შეგნება, რომ ის დრო ჩაბარდა, როცა ადამიანი ვერ ხვდებოდა ბიუჯეტიდან შეჭმული ფული, ვის შეუჭამა ეს ფული. ხო. ამას ვერ ხვდებოდა ადამიანი ჩვენი აი ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები, რომ ეს შენ შეუჭამე იგივე შენ ახლობელს, შენ მეზობე, შენი ქვეყნის იმას შეუჭამენ. მაგრამ ისიც არ თვლი და ვისაც უჭამდა, რომ ის ფული მას ეკუთვნის. ამაშია საქმე. აი, ამაშია საქმე. აი, მოთხოვნა არის ყამის. ანუ ჩვენ თავში საბჭოთა და რაღაც მენტალურად უნდა დავანგრიოთ საბჭოთა კავშირი და არა მხოლოდ სახელით, ხო? მენტალურად უნდა დავარგოთ ავტორიტარიზმი, მენტალურად უნდა დავანგრიოთ ის, რომ დიდი კაცია, აი ეს ცნება რა. სად მუშაობ შენ მეგობარი? მე დიდი კაცია, რა დიდი კაცია, დაქირავებულია. შენგან იღებს გადასახადს, უნდა მოგემსახუროს, გავარე ქართული მცნება. ეს დიდი კაცია, რა დიდი კაცი, დიდი კაცი იყო ილია ჭავჭავაძე. რა ვია დიდი კაცია, რა პრეზიდენტი, აბა დიდი კაცია. ის არის ადამიანი, რომელიც უნდა შენ მოგიწყოს ქვეყანა, შენი ფულით, ხო? ანუ აი ეს დამოკიდებულებაც ხალხში ნელ-ნელა უნდა გადატყდეს რა, რომ არა გუბერნატორია მთავარი კაც სოფელში, არამედ გლეხია მთავარი კაც სოფელში, ხო? აი მენტალობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა. ნელ-ნელა გაიგებს ამას ხალხი, მე იმედი მაქვს, რომ იგებს კიდეც და აი ძალიან მნიშვნელოვანია ეს ახალგაზრდა იურისტები იქნებიან სხვა ესეთი არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც უკვე ძალიან სერიოზულად
მუშაობენ ამაზე. გამოვიყენებ ტერმინს აწვევიან. აი სად არის ეს ფული, ის საწავი და ამაში რატო გადაიხადე? ერთ კიპარში რატო გადაიხადე 990 ლარი, ხო? ეს 10 წელიწადში შეიძლება წარმოუდგენელი ყოფილიყო მართლა და ამ დროს დადგა ეს საკითხი. კი. და იქ მოხდა მე ნუ რამდენად ადეკვატური რეაქცია ეს თალკის საკითხია, ჩემთვის არ არის ადეკვატური რეაქცია. იცი, ერთი არის როცა შენ დაუყენე ფაქტზე რაღაც საკითხს დანაშაულზე. მეორე არის აი ესეც ასწავლე რომ რა რეაგირება უნდა მიცეს საზოგადოება მამას. ხო, ესენი ამიტომ ბლოკავენ ყველაფერს, რა ჩვენ ვიცით რომ არ გაჟღერდეს საინფორმაციო დაკეტილი, ეს დაკეტილი, ის ორგანოები, რომელიც უნდა ამას ხვიტავდეს იურიდიულად და სახელმწიფოებრივად, სასამართლო პროკურატურას არ არსებობს. ანუ ეს მიდის მხოლოდ შემაჩივილად. და ყველაზე დიდი თუ გააგზავნი საერთაშორისო ინსტიტუტებში ფაქტად, რომ ეს არის. მარა ჩვენ ამის გასაღები არის სასამართლო, რომელსაც არაფრით არ თმობს ამას ამეხანია ყველა იმისთვის რომ მოიპოვოს თავისუფალი სასამართლო. ყველა სფეროს ბიზნეს დავა იქნება, იგივე ესეთ ინფორმაციის მოპოვების დავა იქნება. ყველა ქვეყანაში ეს მიდის სასამართლო. სამართლებრივი სივრცე ჩვენი სასამართლოს ასე ვთქვათ პოლიტიზირების გამო ყველა საქმე სტრასბურგი. ამდენი საქმე მე მგონი სოფლიოს არის გაგზავნილი. დაუბრუნდეთ ისე ჩვენ რეალობაში, ჩვენ სივრცეში. ფაქტიურად არ არის სივრცეები, საიდანაც თავისუფალი სიტყვა რაღაცები, ну, ძალიან შეზღუდული. მაგალითად, ლონდონში არის ტრიბუნა, პარკში, სადაც ადამიანები გამოდიან, თავის პოლიტიკურ მოსაზრებებს თავისუფლად იძახიან. სადღაც არის სივრცე, სადაც მუსიკოსები იკრიბებიან, ხო? დავიწყოთ, რომ არა გვაქვს, აი, საბჭოთა დროს არ იყო ტელევიზია. მაგრამ ეს უფრო იზიდავდა ხალხს, რაღაცა აკრძალული. ხო არ შეიქმნა ადგილი, აი თბილისში, რაღაცა პარკი. აი, ხო, საჯარო, სადაც ყოველდღე იქნება გამოსვლები პოეტების, მუსიკოსების, ადამიანებიდან ჩვეულებრივი ხალხიდან, ვინც ტელევიზიაში ვერ ხვდება თავის მოსაზრებების ტრიბუნა, რაღაცა, რომ თვითონ მოქალაქეებმა შექმნან ესეთ სივრცე. რაკი ამას ხელი არ ეწყობა. ცოტა ამას ისე სკეპტიკურად უყურებ, სიმართლე გითხრა. ხოი რატო? იმიტომ რომ აი ყველა იმას საბაზრო ეკონომიკის პრინციპების დროს ყველა ესეთ წამოწყებას უნდა კონდეს კომერციული რაღაცა ინტერესი. ამისათვის აი რაზეც ჩვენ საუბრობდით იგივე კონკურენტუნარიანი გარემო, ხო? მე იმას კი არ მოვითხო რომ რომელიღაც კონცერტში მე რატო არ ჩამსვეს. მე ჩავუსვივარ და მე გამიკრიტიკებია ეს კონცერტი ისევ ჩემ პოზიციაზე. დამდგარვა რომ არ შეიძლება ესე ამის კეთება. გარემო უნდა შექმნას, მე უნდა შექმნას. ხელისუფლება უნდა შექმნას გარემო. ჩვენ ვერ შევცვლით ამ გარემოს, ხომ? ამისათვის უნდა შევცვლით. არა, ეს ხო, გასაგებია, უნდა შევცვალოთ ხელისუფლება რომ იმას მოყვეს მე გარემოს შეცვალა. სხვა, ესე იგი, ესეც ამის ნაწილი ხო არ არის თქო? ვიძახე, ჩვენ ხშირად ვიძახით. არა, ამას ვერ მოახერხებ ჩვენ უბრალოდ რა. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ხელოვანი კაცი იქნება ეს პოეტი, იქნება რეჟისორი, მხატვარი, იქნება ეს მუსიკოსი, ხო? თავის პროდუქტს მაინც უნდა მოუძებნოს სწორი ფორმა იმისათვის, რომ ბოლო-ბოლო გაყიდოს ეს პროდუქტი რა. ეს კარგია, კი, მაგრამ არა, მე ვიძახი პროტესტანტულ ფაზაში რომ მოიპოვო ეს უფლებები თქვა, როცა არ არსებობს, ხო ჩვენ? Ну, ამისათვის დღეს არის ინტერნეტი. ხო. მე ახლა აი ხშირად გეუბნები, ინტერნეტი მაინც სხვა რამეა. აი ლაივში როცა არის ცოცხლად ურთიერთობა რომ შედგება, ხო? არის დღეს პრობლემა, მაგალითად რეგიონებში არის საუბარი რომ არ ჩადის ინფორმაცია, არ ჩადის ის, ხო? აი მსტელობათან გასაგებია რომ ეს ურეაქციოდ არ იქნება და არ აწყობს ზოგზოგებს, მაგრამ აი აქედან დაიძა მუსიკოსების ჯგუფი, პოეტების ჯგუფი. ჩავიდნენ სადღაც გუთაიში თუ ჩავიდნენ. მე გეტყვი, ახლა თუ ეს არის ჩვენი ზოლის ფორმა იმისათვის რომ რაღაცა შევცვალოთ, ხო? არანორმალური დაზონები, მაგრამ მაგზაგილს ჩვენ ის ხდებით რომ იგივე პროდუქტის დარიგებას ვიწყებთ, ხო? იგ რასაც მე ვაკეთებ ეგა, ხო? მე თვითონ ვეწინააღმდეგებ უკვე პრინციპებს. მე დღეს ვაცხადებ, რომ ეს არის ჩემი ბრძოლის ფორმა იმისათვის, რომ რაღაცა შევცვალო ქვეყანას. კი. თორე წესით მე არ უნდა დავდო ინტერნეტში უფასოდ ახალი ალბომი, რომელზეც ზედი წერები. რა, იმიტომ ეს შენი ლუკმა პურია ღირსეულად მოგო. მაგრამ ხდები რომ სხვანაირად აქ ვერაფერს ვერ გახდები, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ხო. Ну, მივდივართ ისევ ხარჯებთან. კი. მივდივართ ხარჯებთან იმისათვის, რომ აი თქვა ჩემი ის რო აღიღოთ. ამ კონცერტს სერიოზული ორგანიზაცია უნდა. რა თქმა უნდა, ხარჯი უნდა წასულიყო, ადგილის გამოყოფა უნდა, აპარატურა უნდა, ეს სერიოზული ხარჯებია.
ამიტომ ცოტა იმიტომ გითხარი ცოტა დღესდღეობით ამას სკეპტიკურად უყურებ. ხო და აი ერთადერთი რჩება ინტერნეტი და იგივე თავისუფალი იმპრესარიები და სპონსორები რატო არ იჩენენ ინტერესს? შიშის გამო, არაპროდუქტიულობის გამო, რის გამო რომ მოგებას ვერ ნახავენ, რატო არ იძებენ თანხებს ეგეთი რაღაცეებისთვის? იმიტომ ხალხს რადიო თავისუფალი მყავდა, ნიკუშბოდი შეგაწყვეტები, რადიო უცნობში მიმყავდა გადაცემა მონკავშირი 2 წლის განმავლობაში ნადირობაზე ძალიან მიყვარს ნადირობა მონადირე ვარ მე თვითონ ვიცით ჩვენ განსხვავები ბრაკონიერებისგან წესებს და ყოველთვის ყველას გავაგებინო რომ ბრაკონიერი და მონადირე არ არის ერთი და იგივე რამოდენიმე მცდელობა მქონდა სპონსორის მოძიების და მითხრეს პირდაპირ სხვა რადიოში კი ბატონო მაგრამ მანდ ვერ მოვიტანთ და ნუ გაეცინათ რაღაც ცოტა დაიმორჩეს. ო ანუ ისევ იმ სისტემასთან მივდივართ რომ ძალადობა ვერ ხვნის ამბობდა ხელისუფლებისთვის მისაღებ რადიოში საუბარი არ იქნებოდა ამაზე მე აქამდე მივდივართ ისე. იგივეა ხა ჩემ შემთხვევაშიც რა ვიცი, აკაური ბიზნესმენი დიდი ენთუზიაზმით არ შეხვდება იმას, რომ თქვა კლიპში დამეხმაროს ან ჩაწერაში ან იმაში. არ შეხვდება ამას ენთუზიაზმით გამომდინარე თემატიკიდან. და სხვა ისედაც თავისი პრობლემები იმდენი აქვს უკვე დაგროვილი, იმდენად შევიწროებული არიან, რომ აი ის შედარებით აი 10 წლის წინ როგორც იყვნენ განწყობილი თუნდაც შოუ ბიზნესის პროდუქტის მიმართ თუნდაც სხვა დღეს ნაკლებად იმიტომ არანაირ წინააღმდეგობა თუკი ისევ იმ გუნდიდან არ არის ხელისუფლების ამ შემთხვევაში გამიგია საკმაოდ სერიოზული თანხების მობილიზება როცა საუბარი არის აი იმ გუნდის ხარდამჭერებზე ჩვენ და სასახარულოდ უნდა ითქვას კიდევ ერთი რომ ერთი მართლა ამ ესეთი ძალადობის კასკადის შემდგომა რა სამაყოთ საქართველოს მოსახლეობის ნახე როგორ არ დაკარგა ხალხმა არც სამართლიანობისადმი წყურველი არც მხნეობის მისხალი არ დაკარგა მისხალი დაკარგა კი არა მოიმატა მხნეობამ მოიმატა მხნეობამ კიდე უფრო და უფრო მოიმატა და მოზღავდა ეს მხნეობა რომელიც ეს არის გარდაუვალი წინაპირობა გამარჯვების აი ეს მოზღავებული მხნეობა რომელიც ჩვენ მოსახლეობაში დავინახეთ და მართლა როგორ საუკეთესო სანახაობა და სანახავია რა გამხნევებული შენი მშობელი ხალხი. მაინც იმედით ვართ, მაინც გვეშველება რა. ხო, ეს მოარული ფრაზა ეს. არა, ეს მე მგონი ნელ-ნელა შემცირდა, იცი ეს აი გამოსვლების შემდეგ ცოტა ხალხმა ერწმუნა თავის თავში, იმიტომ რომ ეს იყო ბოლო 3-4 წლის ყველაზე მოარული სიტყვა რა. წარმოიდგინე თვითონ ეს გამოხატავს, რომ ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან, გვეშველება რა. უცბად არ მოუვიდა თავში მე ყოველას უნოვოდი და დაპიქტი და ერთი წუთი რომ ყველა ნაბიჯი გადადგას თავისთავად უშველოს ხო ყველას ერთად გეშველებათ ხო ერთი ნაბიჯი რომ ერთად თქვით ეგ არა ერთხელოვანთ დღეში ადჯერ კი თითო-თითოს და კი ნუითქოთ ერთად თქვათ რა მაშინ გეშველება როგორც კი ნაბიჯს გადადგა რომ შენ თავს უშველო იმ წუთში შემხვედ ნაბიჯს გადმოდგავს შენი მეზობელი შენი მოქალაქე შენი ყველა ხო სწორია ადამიანს გადაუტანია ბევრი უარესი ჩვენ ხალხსაც ყველაფერს მაგრამ აი ოველთვის აი ამაში გამოსავალი მოუნახია მაინც რა და გადარჩენილა მოუტანია დღემდე ის დიდი კულტურა დიდი ყველაფერი თავის სახელი თავის გვარი თავის თვითყოფადობა და მე მგონი ეს გაგრძელდება მოვა პერიოდი ძალიან მალე რომ ეს ისტორიას ჩაბარდება და აღარ განმეორდება არასდროს აქ ეს რა რაღაცა ხელოვნური ერთი ადამიანის თუ ორი ადამიანის თუ გამოჭყლეტილი მოგონილის მოხვევა მთელ ხალხზე, მთელ ქვეყანაზე რა. საშინელებაა ჩვენ წინა გადაცემებში თქვი, წარმოიდგინე მინდრებისაცა სულ ყველგან ერთდაიგივე ყვავილები იყოს თუ გინდ ვარდები, ხო? შეიძლება გაიქცე ეგეთ ქვეყანა, ხო? რომ ყდებოდეს ერთნაირი ადამიანი. ხო, გახვიდე ქუჩაში და შემხვდეს 200,000 ზაზახუჩიში, ძალიან კი кай ბიჭი ხარ, ხო? შეიძლება გადავირიო, ხო, სწორია? მოდი რა, ყველა ვიყოთ ინდივიდუალები, რაღაცა გაჩნდეს, სიბზე გაჩნდეს და ჩაბარდეს ეს ისტორიას. ჩვენ და სტუმრად იყო დღეს ზაზა, კიდე ერთხელ მადლობა მინდა უთხრა. უსურვო წარმატებები თავის მუსიკალურ ცხოვრებაში. დღეს ამით გემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მომავალ შეხვედრამდე. აპრილი თბილისში რა თავიღირი არქივი სულის და გულის მდაღველი ან რა თავშრომობ ამდენსა
კანა ცოტა მაქვს ნაღველი, მინდა ავცელქდევით უწინ, მაგრამ რომ არ ამცალია, სოსო, რა კარგი დღე არის, სოსო, რამდენი ქალია. რათ ვეჭიდები ამ გუჯრებს, ამ ცხრათავიან მდევებსა, ერთ კარგ რითმაში არ გავცვლი მე ამდენ გამოკვლევებსა, ჰაერში ოქრო ლივლივებს, მთებზე ზურმუხტი ლალია, აფსუს, რა კარგი დღე არის, აფსუს, რამდენი ქალია. სადა ხართ ლამაზ მანებო, მოდით დამათრეთ ბუნებით, ამივსეთ ტუჩის ყულაბა, მაგ კოცნის უზალთუნებით, თორემ ბერდებით და გულმას ლოდინის შხამი დალია, ჰაუ, რა კარგი დღე არის, ეჰე, რამდენი ქალია. შენ აგიხსნია ბევრი ქარაგმა, ქორონიკონის კენტი და ლუწი, მაგრამ არ იცი ჩვენმა ქალაქმა რა სურათები მოქარგა უწინ. თუ ჩაგივლია სირაჩხანისკენ, დაკვირები ხარ ამ ქუშებს კარგად, გაგოოცევდა რუმბების სისქე და ჭიანურზე დაკრული ჩარგა. სიძველისადმი გძნობა პატივი, თუ შენში მაინც ოდნა ველვარებს, მიხვდები ასე ანდა მატივით, რისთვის დარაჯო თბილისის კარებს, მიხვდები რატომ არ დაერიდა ჩემი ლექსები პოეტთა კილვას, და რატომ ცდილობ ამიერიდან ასე თამამა წარსულის ხილვას. აი შეირი ჯერ არ ნახული, სადღა ეშხი დასი ლამაზე, არშას ურმები მოჩარ დახული, ღამის მთეულებით ბოლნისის გზაზე, ღვინოს საფლავზე არ მიგიტას, ჩამოიხია ბაღდადის ფოჩი, ეხ, სადღა ნახავთ ელა მიგიტას, თავის დუქანდან მიბმული ყოჩით. კრივი ამქარი ცეკვა ართურმა, ეს ადათები ძველთაგან ძველი, გადაივიწყა სიტყვამ ქართულმა და დამრშა სევდა წაუბა ძველი. აი პარმაღზე წევარ გულაღმა, ჩემი ოცნება ფრენას ვერ ითმენს, აი აფეთქდა აისი ნაღმად, აი ლექსისთვის ვეწვიე რითმებს, ძველებურ განცდით დარაჯობ ნიავს, რომ შორეული ჰანგი მომფინოს, მაგრამ ზურნის ხმა ვიღაცას მიაქვს, ვერ ახსევს ჩემი სახლის ლორფინოს, დუდუკის ნაცვლად ქარხნის საყვირი, დუმბო და ზილი დაახშორ კინამ, ბულბულს ყაფაზა გძნობას აღვირი, აღარც დუდუკი, აღარც ყიჟინა, და მე არ ვიცი ვიღას მემონო, ასეთ ყოფაში თითქოს მოუბერდი, რჩები ოტელო უდეზდემონოდ, მე სხვა ცხოვრების წინამორბედი. ძველო თბილისო, დღეს ისე მკვეთრად ვეღარ შეგაქებ, არ მაქვს უნარი, მაგრამ ვამაყობ რომ ჩემთან ერთად დარჩები მუდამ გაუხუნარი. ძველო თბილისო, ჩემი მიზნები აღარ მაქვს, გულში რომ გინახავდი, გადაწყდა უნდა შევცვალო გზები, ძველო თბილისო, ხტოვებ ნახვამდი.